ერთი წლის წინ ბათუმში გაშენებული იაპონური ხეივანი მალე სრულად აყვავილდება. ცივი გაზაფხულის მიუხედავად იაპონური ალუბლის იგივე საკურას პირველი ყვავილები დაანონსებულზე ცოტათი გვიან, თუმცა უკვე გაიშალა. ხეივანი გასული წლის 12 მაისს გაშენდა და სულ 45 ძირი საკურა დაირგო. მათგან 50 ეგრეთ წოდებულ საოცრებათა მოედნის მიმდებარე 5 კი ილია ჭავჭავაძის ცეკვთან. თითოეული ძირი საკურასთვის მერიამ 111 ლარი გადაიხადა სატენდერო თანხა ჯამში 165000 ლარს შეადგენდა. ბაღის გაშენებაში ერთი წლის წინ მერის წარმომადგენლებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციები და ჟურნალისტები მონაწილეობდნენ. ქალაქის მერი საკურას პირველ ყვავილობას უახლოეს პერიოდში მოინახულებს. მიმდინარე წელს იაპონური წარმოშობის კიდევ რამდენიმე სახეობის ნარგავი დაირგვება, იმისათვის რომ სკვერმა ხეივანის სახე მიიღოს 3-დან 5 წლამდე. წელს იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩვენი ნერგები გადის აკლიმატიზაციას, აქედან გამომდინარე შესაძლებელი იყო, რომ დაგვიანდა მისი ყვავილობა. თვით იაპონიაშიც კი დააგვიანა აყვავილება და ეს ალბათ კლიმატურ პირობებთან დაკავშირებული. იაპონური საკურა სიყვარულთან ასოცირდება. იაპონიაში ამ დღესთან დაკავშირებით მსოფლიოს ყველა კუთხიდან თითქმის ჩადის ტურისტები მის სანახავად. და მე ვფიქრობ და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოდან. მე ვფიქრობ დღეიდან უკვე ჩვენთან საქართველოს მაცხოვრებელს აღარ მოუწევს იაპონიაში ჩასვლა და ჩამოვა ბათუმში და ნახავს ამ სანახაობას.